სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ 2014 წლის ზაფხული ისტორიაში ყველაზე ცხელი იქნება. დღის პირველი საათისთვის ჰაერის ტემპერატურა 34 გრადუსს აღწევდა. ჭიათურაში დარჩენილები ქალაქის ქუჩებში შედარებით გრილ ადგილებს ეძებენ, მაგრამ შადრევნებში წყალი არ მოდის. შადრევნების ყოფნა ქალაქში არის აუცილებელი, გალამაზდება კიდევაც ჩვენი ქალაქი. ბავშვებიც გაგრილდებიან, გაერთობიან. შადრევნებში წყალი უნდა იყოს, იმიტომ რომ თან სილამაზეა, თანაც ზაფხულია და გაგრილებისთვის. თბილისში ცხოვრობ და ერთ-ერთი გასაგრილებელი საშუალება არის შადრევანი, რითაც ძალიან ვერთობით ბავშვები და ალბათ უნდა იყოს ჭიათურაში შადრევანი აუცილებლად. შადრევნებიც უნდა იყოს და ნორმალური გამართული პარკები უნდა იყოს, რომ ბავშვებმა დაისვენონ და მოზარდებმა რა თქმა უნდა. ყველა სჭირდება დასვენება და ნორმალური ცხოვრება. დასუფთავებისა და კეთილმოწყობის ჭიათურის სერვის ცენტრის უფროსი გვიხსნის, რომ სკვერში არსებული შადრევნები ამორტიზირებულია. შადრევნებია ავარიულ მდგომარეობაში და მოსაწესრიგებელია. საჭიროებს კაპიტალურ აღდგენას. უკვე წლებია გაჩერებულია და თქვენ თვითონაც ხედავთ, რომ რაღაცები დაზიანებულია, ანუ აღსადგენია თავიდან ბოლომდე. როგორც ეს, ისე სხვა დანარჩენი შადრევნებიც. ქალაქში ჭიათურის ადმინისტრაციული შენობის წინ მდებარე სკვერში ეს ერთადერთი შადრევანია, რომელმაც ფუნქციონირება რამდენიმე დღეა დაიწყო. თუმცა აქ წყალი დილით და გვიან საღამოს მხოლოდ რამდენიმე საათით მოდის. ზურაბ ცარციძის განმარტებით წყალი შადრევნებში გრაფიკით მოდის. უბრალოდ წყალმომარაგების პრობლემაა, გრაფიკით მოდის წყალი დილით და საღამოს, როცა არის გრაფიკით, როცა მოდის, მაშინ ჩართულია და გამგეობის წინ და რაც შეეხება კულტურის სახლის წინ მდებარე ფონტანს, ისიც აღსადგენია. იქაც დაზიანებულია უკვე რაღაცები და ამიტომ არის შეჩერებული მის ფუნქციონირება. ქალაქში ცხელი ზაფხულის ცხელი დღეების ყველაზე გრილი და სასურველი ადგილები ჯერჯერობით ფუნქცია დაკარგულია.